გამოიკვეთე. საპარლამენტო არჩევნების დროს ჩვენ უკვე, რა იცი, არც ერთი ტელევიზია, ყველა ტელევიზია ჩვენ წინააღმდეგ მუშაობდა. არც ერთი ტელევიზია აღარ იყო და საპარლამენტოს დროს და ჩვენ კიდე ინერციის იმედი გვქონდა რა, რაც იყო რა, მაგრამ ჩვენ უკვე ხალხს ვეღარ ვერ ვეკონტაქტებოდით ხალხსა და მართლა ინერციით ავიღეთ იმდენი ხმა რა. ფილარმონიაში ცეკვა თამაში რო ატეხეს, რო არ გამოვედი და აი დიდი კარვების ქალაქი არ დავეცით იქ რესპუბლიკის მოედანზე, კი არა პარლამენტის წინ. და ინაუგურაცია არ ჩაუშალეთ. ხო. ინაუგურაცია უნდა ჩაგვეშალა. უნდა ჩაგვეშალა. როგორც რიგით მოქალაქეს მაინტერესებს რაღაცებზე პასუხი. მე მაინტერესებს ყველა აი ეგეთი მიჩქმალული ამბის გამოძიება დაწყებული პირველ რიგში აი იმ მკვლელობებით, რომელიც დაიწყო, გაგრძელდა. ზვიადის სიკვდილის გამოძიება არ არის გამოძიებული, არ არის. უარი თქვეს მაგაზეც. ბოლომდე არ არის მიყვანილი. მე აღარ ვიძახი იქ გულუა და ხაბეიშვილი, ვეფხვაძე და სვანაძე, ნიკუშა კეკელიძე, რამდენი მილიონია ხო ეს ამას ეს ყველაფერი დაეძია. აუ ხელა ხალხია წასული და გაურკვევლობაში იმაში რა ქვია ვერსიების ძიებაში ჭორებზე დაყრდნობით იგებს საზოგადოება ვინ რა როგორ მოკვდა. ჩვენ ისეთი ერი ვართ, სიკვდილის წინ მღერი ვართ. ვაი, როგორ ვიჭვალე, უფალო შემიწყე. ქართველები მართველები, მატყუარა, ქიქილები, პირველები ყველაფერში, მაგრამ ნათარგები კი. ისე ბიჭო მართლა რას ჟვანიას მერე ეს პოსტი არის, ეს ფიქცია რა, ტკივილა არის ეს პრემიერ-მინისტრის ამბავი. შენ ეს ზაზას სქემა არ დაგეკარგოს რა. ეს არის მთავრობის დამხობის სქემა. კამერას მიუშვირებ მერაბიშვილმა იქნებ გაშიფროს ეს. გაშიფრა. ეს მე შევინახო ეს ზაზას სქემა. ეს არის ქვეყნის კრიზისიდან გამოყვანის ზაზა პაპუაშვილისეული სქემა. ხელისუფლების დაგვის. არა, ეს არის ოპოზიცია, ანუ ცოცხი რომელიც გვის ქვეყანას რა, ხო, ნაგარისაგან, ხო. მის რა არის? ანუ ქალი, ვიღაც ქალია. ვიღაც ქალი ბურჯანაძე ხო არ არის? ეს ორნამენტი აქაც მეორდება. ესე იგი ეს პარტიები შევლენ იმაში პარლამენტში. ხო, ახლა ხუთი კი როგორც არა, ხუთი გაშლილია. ანუ სქემის ქვემოთ წერია უი და სქემის თავში წერია ზაზა. ზაზა სქემა. მაგარია. სიკვდილი რომ მომისაჯეს, რომ მომიტანეს ამბავი, მე და ქობალია ვთამაშობდით ჭადრაკს რა, მაშინ. და ვაგებდი რა, ცუდი პოზიცია მქონდა და ვინმემ არ შემამჩნიოს მეთქი რა მე და დავძაბე მთელი გონე მოუგე ის პარტია რა. თქვენახევარი ვიყავი, ასე ვთქვათ, პროკურატურისაგან მოთხოვილი, რომ სიკვდილი დასაჯეს რა და თვენახევრის მერე იყო განაჩენი და მომცეთ 13 წელი რა. ყველაზე მეტად გამიჭირდა პირველი 10 დღე. და ყველაზე მურტალი რა იყო იცი? აუ, სად სულ დავურჯებული ვიყავი რა, მთლიანად და ჩემი ძმის ყვირილს მასმენინებდნენ რა. ჩემ ძმას როგორ ურტყამდნენ რა, იმას მასმენინებდნენ. საქართველოს გარეთ არ იმალებოდი, ხო? არ წავსულვარ არასდროს. სულ მქონდა შემოთავაზება, მაგრამ არასდროს არ წავედი რა, იმიტომ რომ როგორ ახლა მე წავიდე და ამას დავუტოვო ქვეყანა, ეგეთი დამოკიდებულება მქონდა, ახლაც ეგეთი დამოკიდებულება მაქვს და არც წავალ. კაი, წავედი. კაი. ზივანი, მადლობ, დიდი მადლობა, გაიხარე. გაიხარე, გაიხარე. სახლში ერთი მამალი მყავდა და ნაჩაღლით ხინკალს ჭამდა. მამ პა ეს ვა ყველობაში. ყველობაში მთელი ქვეყანა და ასე ვართ ჩვენ ნელ-ნელა. როგორ ხარ გიორგი? რა ვიცი, მოკითხვა. დაჯექი, დაჯექი. სახელმწიფოს ახალგაზრდობის ტვინებში. აი ეს გამაგებინე რა. კაციშვილი ხმას არ იღებს ეს ახალგაზრდები. აი გამაგებინე რა ეროვნული მოძრაობა ხო გახსოვს? ან შენ არ გახსოვს, შენ გახსოვს. არ მახსოვს. ყურისა და უნივერსიტეტი და რა ვიცი ხო გახსოვს რა ხდებოდა რა. გაგა მაისი ხო გახსოვს არჩევნების წინა პერიოდში ეს გიორგი გამცემლიძე რომ მოკლა პატარა. აბა ბიჭო ეს გამოიტანეს ორი წელი მიუსაჯეს ორი წელი. მაკდონალდთა განძრა მკვლელობით არის ნასროლი. პირდაპირ დამიზნებით კეფაში არის გარწყმული. ეხლა როგორ შეიძლება გაგილვადეს და პირდაპირ აი დამიზნებით არის ჩამჯდარი პოლიციელი და ნასროლი აქვს. თავზე ნებირობს ამბალი, გუთში გონია თავი. თავისი ხერით ჩაძირა სახლში წამყვანი ნავი. აი ეგ მომივიდა მაგას რა. ჩვენთან მედიცინის რა დონეც არის, ეს ყველამ კარგად მოეხსენება. ამიტომ ვისაც შესაძლებლობა აქვს, ურჩევნია სხვაგან წავიდეს. აბა ვინ იძახებს? ვინ იძახებს? საქართველოს ჯანდაცვის მინისტრი სანდრო კვიტაშვილი ამბობს ამას. მაგას აი ესეთი კუნთი აქვს საქართველოს ამოცნობა. ქრისტე, ოცების კუნთი რო და როგორც ამოტრიალებული. 3 მილიონში თუ ერთი მიშა სააკაშვილი ყავს, გადააბრალდე, რამდენი მიშა სააკაშვილი გეყოლებოდა მილიარდში? აუ, არ მინდა ეს. ახლა როგორ მეყარება ეს კამერა, შეხედე? მოგეპარება, აბა რას კამერა მაგისთვის ისეც და ასეც ორმაგი დასირცხვა. არა, უკვე მე არ მოგეპარება. ეს კიდე გვირგვლიანის თემაა რა და კიდე ტრიალებს და რაღაცი არ იჭერენ ხო არავის. ვინმა დაი ვანოსოლმა დაიჭირეს. ისინი დაიჭირეს რა, ვინც ისპარნეტელები რა, ვინც იყო. გამოყვანილი ყავდათ ხო იცი? ხო და მერე უკან შეაბრალეს. აგვისტოში რა. და მაგათ ფაქტობრივად ინარჩუნებს გარემოსაც. გარემოსაც რო აღარ მოუნდება, აღარ დარჩა ხო ხო ხდები? ნათელი უღრულო სასძავლო ვიკაი. უსაძაგლოვი რო გახდება. სატიები რო დაიწერე. დაიწერე, დასუცლებს გელი მომდა რა 5 წუთი იქნა, გაიქცა, ხო რა გაქარებია განასამგლები დაიქცა. იმა რომ ლეყო ვიშვება უყრება ნებად მაიქცა. ღირს სიცოცხლე, იმიტომ რომ წყალი მოდის. ღირს სიცოცხლე, იმიტომ რომ ზე ამოდის. ღირს სიცოცხლე, იმიტომ რომ სადღაც მთაში იბადება თავისუფლებისთვის ბავშვი. ღირს სიცოცხლე, იმიტომ რომ ქალი არის. ღირს სიცოცხლე, იმიტომ რომ კოინდარი ფეხში შველმა გადავთელო სანიმუშოდ. ღირს სიცოცხლე, ცოტა-ცოტა რომ ვიმრუშო, რომ ბოდიში მოუხადო მეტანიით, რომ დავიწყო აღსარება ბეთანიით. ღირს სიცოცხლე, რომ იზრუნო სიმართლეზე. ღირს სიცოცხლე უსინდისოდ გიმართლებდეს. ღირს სიცოცხლე სიყვარულით გადამთვლალი მარცხდებოდეს ბოროტების ნაბიჭვარით. მოდით, მოდით, მიღირს მაინც, აინ, ცვაინ, დრაინ, შვაინ. ღირს სიცოცხლე, იმიტომ რომ წყალი მოდის. ღირს სიცოცხლე, იმიტომ რომ მზე ამოდის. ღირს სიცოცხლე, იმიტომ რომ სადღაც მთაში იბადება თავისუფლებისთვის ბავშვი. გამარჯობათ. ეხლა ერთ რამეზე შევხვდით. ბატონობასთან. აუცილებლად, მაინც ბატონობით მოგმართობთ. ჩემო ნოდარ. ჩემო ნოდარ. აი ესე გავაკეთეთ, მაშინ ეს ამბავი. ადამიანი, რომელიც თავის ოჯახზე ფიქრობს მარტო, ის თავის ქვეყანაზე ვერ ფიქრობს. როცა ძნეობას კარგავს საზოგადოება, ის ბრბოდ იქცევა. ברბოდ ქცევა სხვათა შორის მთავრობას ძალიან კარგად მოახერხა ეს.